O, gamor ceulat sa intereso stumari minda movicu ju ahla studiași. Ktovt șegebot, batoni, Zura Ševardnadze. Obdani, ceva Zura. Rogor Mihariya ru akhar dges chemtanitad esegi miuxedavat chveni amdeni khnis megobrobisa imperi mouzleli katsi khar shen ro pirvel akhar dges chven showshi a eseti zainteresos tumari dges pirvel akhos akhla ro mebagetsalia is mebaget arvar gada makteri megobari archen ar gamogadina gasagebia amid akhla kitkhob zani soplus zalian do kveqanashi khan amqopi mogzavorob aktivura da სხვები რომ შენობა ნაგებობებს უცხედენ შენ ხეებს ხარ ეს თქვა ჩეჩერებული თუ როგორი არის ხოლმე იქ პროცესი იცი რა გია ჩემი ბები ამბობდა და სულ მახსოვს ბებია ადამიანია მთავარი ჟვერო ყოლგანა საიდან მე რომ მოვიდოდი აუცილებლად შემეკითხებოდა ვინ გაიცანი როგორი ადამიანი იყო რა მოგართვეს რა ჭამე Te rachteboda, im ceulebaze, im sagamos, umrat romi, avi rachteboda. Te bebe, odi bebe, iciraka, iezua, im helahebia, mandarine, scenarevze, ucobodi. Te bebe, ce mi kami kart klebdamas? Šuero, Olgana, ne? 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 Olgana, განსხვავება ისაა რომ გურიაში ტყილა უნდა მემუშავა და აქ შედეგი აქვს ჩემს შრომას. ეს ლოგიკური ამბავია. ჩემიანი ყველა ტყილა მუშაობს, ატრიალებს ამ ეწერა მიწას იქით, აქით აბრუნებს და შედეგი არა აქვს და მე რასაჩვენებ ყველაფრისგან გამოდის. კი ბატონო. შედეგი. Cardeniaში ახლა შენ კაფეს გაგაკეთებული, ეს იგი ბუნებაში როცა მოგინდება кейფი შორსასლო არ გინდა ხო? იქვე გაგ ბუნებას და საკეიფო გარემოს. სულ кейფო, ასე გამოდის. თუ კაფეში მასპინძლობენ და ასე გამოდის რომ ბუნებაში ვზივარ ჩაფლული. იცი რა მინდა გაგასცენო რომ გერმანიაში შენ დაამთავრე ბონის ცნობილი უნივერსიტეტი და ბონის უნივერსიტეტის ისტორიაში ერთადერთი შემთხვევა იყო როდესაც შეცვალეს შიდა განაწესი და გაყვეს სემესტრი ა შენი გულისთვის და რაფერ მოხდა მე ამბავი ეგაი ისე. იცი რა ჩემი ხელმძღვანელი ვოლფრამ ლობინი დოქტორი ვოლფრამ ლობინი არ იყო შენახვედრი მანამდე უნივერსიტეტის კანცლერთან და იყო იქ რაღაცა შესაძლებლობა და ამ შეხვედრაზე სთხოვა ასეთი რამ რომ მე მყავს სტუდენტი გურიიდან ასკანიდან საქართველოსდან კავკასიიდან ზურაბ შევარდნაძე რომელსაც აწუხებს და შეპყრობილია ნოსტალგიით და ვერ ახერხებს და მისი ფიზიონომია არ უწყობს ხელს მისი ფსიქიკა რომ აქ იყოს მთელი სემესტრი ამიტომ ითხოვა მან ჩვენთვის რომ დაეშვათ ეს გამონაკლისი, რადგანაც მე ნოსტალგიით ვარ შეპყრობილი და მიეცათ იმის უფლება, რომ ჩემი სემესტრი გაყოფილიყო შუაზე, ამიტომ სამი წლის ნაცვლად ვისწავლე 9. ქეჩამოხედი ნასწავლი და წაადგა და აისახება ეს ყველაფერი შეიძლება. სამაგიეროდ მე მივდიოდი, მოვდიოდი და ასე ვთქვათ შემეძლო რომ გადამეტანა ბევრი გამოცდა, ძლივს ჩავაბარე სხვათაშორის ძალიან ძნელი იყო იქ გამოცდების ჩაბარება და რთული. მოკლედ შევარნაძეები ნამეტარი დაფასებული ხალხი ხართ გერმანიაში. ამბობენ, ამბობენ. ყველა შეიძლება იქ ერთი ქალი იყო სტუდენტთა სეკრეტარიატი ქვია იმას, აი სადაც სტუდენტების საქმეები და საბუთები გროვდება. Te îți calbatoni, rom șef diodi, asta ți-am odgebo da, pehze da, pehze da, her șevard nadze, gut naben, da se mă. Și șevard nadze, mă gamugat ca mai, scot agada. Mere, ragat sa moment, ci ere o da, ești ce mi goare, e sarari sa sacilo, sa sacilo, me ori ambavia. Her Gorbaciov, ca margeba, te unde o da. Încă e go. Mistui zerti, mistui, aga mem kitche tu e Ce-am tu să zic? Ce-am tu să zic? Mi armina haus, gurul, irom, aramarto, ar interes te bude. Sigur mi se ulat, aricos gatui să robi rebuli politica. Ager naheme. Asta mă gândesc la ce mi-a gândit, ertă etcat. Ce mi se zic? Ertă etcat, ertă etcat, s-a sticat, a pirit spre rebuli politicul în care. Mi ertis mi mertați bati, mi se mitoar, mi ores mi mertați bati, ar nici nostru, azri armac. Argegonos, argegonos rom, rumelimes, arvem hrobode, da, verhtebode, avzda glahas, mara. Ești sivția, ce-mi circulă, sada ce-i leba, ertmenta, sastica, tapirispirebuli, orim, hare, șehtes, ertmenta, da, uhuardet, ertmenet. Ai șen, ostre, bigau, Facebook, ze, ai martla, zalien sa interes. Miharia, ai rover, moțul de vizită. Și sana, nici Eric Atsizgan, am ismosmena, zalien Miharia. Ei, genazole, ce bozura, da. Ramic, da, zic, it, hoda, hoda, ca ich se nou. Ise s-a interesat că axerii șen sapcota paradis. Atmosfera, rusa, bașe, bivica, vid, ai svindaro. Ise, scata șoris, germanel megobreps, șirat, ai interesat, te gambe, vid, meu nebadaro, zura, besari, șeni, bedi,
რომ საბჭოთა წყობილების ბოლო წლებს მოესწარი და იქ ჰქონდა საშუალება რომ რაღაცები იქიდან წამოგეღო. Ჩემმა ძმამ ეს უკვე აღარ იცის, 5 წლით უცროსია, ჩემზე და საბჭოთა კავშირიდან არაფერი აღარ ერგო. Მე სოფლის კრებაზეც დამყოფი ვარ, რომელსაც ჩვენი სკოლის სოფლის თავმჯდომარე ატარებდა. Ai ყრილობები რომ იყო მომზადება რომ იყო სამხედრო უსაფრთხოების იქაც ნამყოფი ვარ პარადზე ხომ ნამყოფი ვარ და ნამყოფი ვარ ეს საპირველ მაისო პარადისთვის მზადება იწყებოდა 2 3 4 კვირით ადრე სოფლის ცენტრში დააყენებდნენ სოკრატ ჩევარდნაძის ტრაქტორს და იწყებოდა ამ ტრაქტორის მორთვა მხატვრების სოკრატ ჩევარდნაძე იყო ჩვენი ნათესავი კაცი და იმას ყავდა ლურჯი ფერის ტრაქტორი და იმ ტრაქტორს დააყენებდნენ შუა ცენტრში და იქიდან იწყებოდა უკვე მე უკვე სოფელს ყავდა მხატვარი ნინიძეები იყვნენ ამ საქმეში გამოწემურ ნინიძე ასეთი ჩვენი უახლოესი ადამიანი რომელიც ამას რთავდა ამ ტრაქტორს პარადზე გასასვლელად და ჩვენ ამ სამზადისის მონაწილეებიც ვიყავით ბებიაჩემი დამლაგებლად მუშაობდა და ამიტომ მქონდა პრივილეგია სკოლმეურნეობის შენობიდან წამოეღო პარადზე უკვე ნახმარი გამოყენებული დროშები ისა დროშები იკერებოდა საუკეთესო სამამულო წარმოების აბრეშუმისგან და იყენებდა ბალიშის პირებად გადაბრუნებულს უკუღმა მხრიდან. და რომ გარეცხავდა ამ ქვეშაგების პირებს ეწერა მეაბრეშუმებაში წარჩინებულ კოლმეურნეს ამას და ამას. მეყანეობაში წარმატებულ კოლმეურნეს მებოსტნეს ამას და ამას ნინიძეს დოლიძეს ვასაძეს და ეს ძალიან კაი შთაბეჭდილება იყო ჩვენთვის მახსოვს კარგად ოზურგეთში პარადი იყო ზეიმი ჩვენთვის იმიტომ რომ ჩაჩნებს გამოქონდათ გასაყიდად ბევრი ბავშვებისთვის საინტერესო ნივთი რაც სხვა დროს ჩაჩნებს ანუ ბოშებს დაარჩენ საქართველოს კი ბატონო კი ბატონო აუხსნა გადასარევად გახსნეს ყველაფერი ახსენე ახლა ჩვენი რა მოყევი და არ შემიძლია არ კითხო ინდოეთზე იმიტომ რომ ინდოეთზე უკითხაობა რაფერ შეიძლება არ გვეყოფ არაფერი მაგაზე სალაპარაკოთ ისეთი მასპინძლები აღმოჩნდნენ ჩვენთან და ჩვენი მასპინძლობა ისეთ მახახმა გასწია რომ მათ გარემოცვაში არ შეიძლება არ მოგეწონოს არ ახტაცდი არ აღფრთოვანდე არ დაინახო ეს უდიდესი კონტრასტი რომელიც ამ ქვეყანაში არის თითქოს ხომ მოგზაურობაში უნდა შეკითხვებს გასცე პასუხი ეს ის ქვეყანა რომელში ჩასული ადამიანიც კიდე უფრო მეტი შეკითხვით ბრუნდები უკან. ვე გამოუცნობი, ამოურკვეველი, გაუგებარი, ხშირად ხვდები რომ რაღაცა განსაკუთრებულთან გაქვს საქმე, მაგრამ რაში მდგომარეობს ეს განსაკუთრებული ამაზე პასუხს ვერ პოულობ. მე უკვე მეხუთეთ, მეექვსეთ ვიყავი ხა წელს ამ ზამთარს და მემატება და მემატება, ახტაცება და ახფრთოვანება. წარმოუდგენელი ქვეყანა განსაკუთრებით იმ სიტუაციებში და იმ შემთხვევებში, სადაც მასპინძლები ყავს განსაკუთრებული. ნიჭიერი კაცი რო ხარ და თან გავახრები, რაში ჩანს ესე კიდევ გარდა შენი საქმიანობისა? ჯო ერთხელ გამოხდი ჩვენთან იუმორინაში 2006 წელს და დღემდე ახსოვს მაყურებელს და აი ძალიან დიდი ხანია ეს ვიდეო კადრები შენ არ მიგვიციე ახლა ეთერში მეგულისხმობ იცი რომელს იმ არაჩვეულებრივ წერილს რომელიც შენ ბებია ახსენე და მოგწერა შენ და აი სწორედ ის სიტყვა რომელიც აი ამ სიტყვებშია ასახული მინდა რომ კიდევ ერთხელ ჩვენ მაყურებელს ვაგზნობინოთ დიდი სიყვარულით და სიხარულით იცი მე შენ როგორ მიყვარს ბატონი ჯემალი თქვენი დედა ქალბატონი მანანა ძალიან თბილად მახსენდება იმის მერე ქვეყანა გადავდგი უამრავი საქმე ვაკეთე მაგრამ სიყვარულს ვერ გავეკეცი ვერსად და ახტაცებას და აფთონებას დღემდე ვიღებ სტუდენტი ვიყავი მაშინ აბა რამდენი წელი გავიდა და დღემდე ადამიანები რომ ჩავჯდები ან ტაქსში ან ბაზარში გავივლი ან ჩემთან მოსულისტურები ხშირად მეუბნებიან რომ მე მახსოვ ხარ შენ იუმორინადან პირველი შენი გამოჩენა და მე ყოველთვის მე მახსოვრებას როგორც ასიამოვნო ახალგაზრდული ამბავი დიდი მადლობა შემოზურა სტუმრობისთვის და შევთავაზებ აი შენს კადრებს ჩვენი შოუს მაყურებელს. ჩემო გამორჩეულო, პარჩხალია, ხახარიკა, ოქროს ჭუჭულო. გამოჩიჩინებული ბებიაშენი სიცოცხლე, სულო, გულო, ჩემო ყორიფელო, ზურიკელა ნენავშვილო. არც ვიცი რაფერ გადევიტან შენს შინ არ ყოფნას, მაგრამ ალბათ შევეჩობი ბოლოს და ბოლოს ფრონტზე ხომ არ მყავხარ გაშობილი. არ გჭირია შენ მითითება, მაგრამ შენი ამბები ყორიფელი მეიწერე ხშირად, შენებურად, რამე დაგჭირდეს და შემეითვალე. იმინუჩივე შეგეხმიანებით. ბაბუა შენსაც ძალიანი გუჭირდა შენთან მოცილება, მაგრამ მაი კაცია და არჩივა იმდონეც. აბა მე გამოგლოვილი მყავხარ. დღეი ერთია და ასი გზობა გაგიხსენებ. გული მე თუთქება, მაგრამ რა ვქნა. თან მიხარია, კაი საქმეზე რომ ხარ, მაქანა და ამით კიდო პაწას ვიმშვიდებ თავს. ბებია მაყვალია, ძალიან გлахათ იქ აჭურებული. რომიტყვიენ, აღარც იქით და აღარც აქით. კტება, კტება და არ დაადგა საშველი დეისვენებს გემაინც. მე შვიდე ღამეს უთევთ ამეღამ ქალები. რა ვარძგეიგო გлаხა ამბავი ჩამეირბინე იცოდე დიდი ამაგი აქვს მაგ გაჭურებულს და ჩამქრალ ვარსკვლავზე დაბადებულ შენზე რომ დეიბადე მეწველი თხაი გაჩუქა ორი თიკნები
წელს ადესა ნამეტანი ნაკლებია, თითქმის სულ არა. Ჩემ სიკვდილს უფრო იოლად გადიტანდა ბაბუაშენი, ვინემ ამამბავს. Ტუხაიას ერთი კაი საქმე დიემართა. ბერწი თხაი რომ ყავდა დამაკტაი რა ვარც იქნა. Მასერ ძალის ფეხმძიმობის ამბავი რომ გეიგენ იარ გახარებია მაგ დასაღუპავებს. Სულიკოს ამჯერად გუმართლა და მეხუთე ბიჭი გამოუდა. ბაბუამისის სახელი დაარქვენ სოკრატე. აცა ხაპივით აქ თავი. Ციცოე გავათხუეთ გუშხამ. კიდომ კაი რომ წეიყვანა იმ ოჯახაშენებულმა თვარა. Აი წელიც რომ მაგას შინ დიერღვია, მერე მაგას კაცი არ წეიყვანდა და მაიმუნს დედამისი არ გაატანდა. ბაბუაშენმა რომ ზენძღვა თოფი. Ერთი ჩემი ხნის მამალი რომ ყავდა იმას ჯაჭვეტაი სამი დღე ირიახო ურუახო იყო ჩვენსას. აბაშენიცი ნენა ჭკუას განგება არ გასწავლი, ვიცი რაც ხა ოქრო მყავხარ, მაგრამ მაინც. იცოდე, კაი რომ იქნები, მაშინ ყველას ეყვარები და დაგლახებული და გლახა არიკაც არ უნდა მის გვერდში. ისე შენ გეიხარე და გაძლიერდი და გამრავლდი ასულად რა ვარც ამას სიმართლეს ჯივი. ისწავლე ნენა, მაგრამ თლან უმეიკლავ თავს. შენ თუ გადამერიე მაგფერი არც სწავლა მინდა და არც აფერი ქვეყანაზე. Ისე სადაა სამართალი თუ არა შენ რომ სწავლობ იმფერი ძნელ-ძნელი რაც ხეები ბაღანამ ისწავლოს და ი ექიმი არ გამევიდეს კია წაწმედა. აბდრული ალბათ ამას რო წერ, მაგრამ აწე ხანდისხან აბდრულიც მეპატიება. გეხვეწები ნოაყობი მაქოურ თხათხა გოგუებს. იცი შენ ასი ვინც ხამყავს შენ და შეთვალიერებული, მაგრამ აწე ჩემი არჩეული ქალიკარა ინდოური აღარ ვარგა ნენა სადგამურად. აგერ ბაბუაშენი მიჩივა რას წერ ქალო ამდონეთს. მაი თუ იკითხა ბაღანამ წიგნი რო გაი წეიკითხოსო, მაგრამ მაგ წიგნის კითხვას ყოველთვის მიესწრები და ბებიაშენიდან იქნება აი ბოლო წერილიც გეიყოს. ელანძია ადამიანი. გახარებული და გამრავლებული იყაი ნენა სულ. ვინც ხამ შენ ავითვალით და გულით შემოქხედოს, დაფსებოდეს ცალი თვალი და დარჩენილი ცალით შენი კარგად ყოფნიზე ეყურებიოს. ჩემი ნენა ჭკუით იცოდე, წამხთარია ქვეყანა. შენი ბებიე 97 წლის 28 სექტემბერს. სანამ საქართველოსში ბებიას წერილს, შვილიშვილის გულის გათბობა და სულის გადარჩენა შეუძლია, ვერავითარი გლობალიზაცია ვერაფერს დაგვაკლებს. We'll be right back.